ბევრი ადამიანია შეკრებილი და მათაც მინდა აღნიშნო რომ ძალიან ძვირია და ძალიან კარგმა კომპანიამ ჟურნალმა გადაწყვიტა რომ სწორედ ჰოუმეიდის სივრცე გამოაჩენებინა თავისი პრეზენტაციით და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი არჩევანია იმიტომ რომ აქ არის ის გარემო რომელიც ნებისმიერ ადამიანს მოეწონება ნებისმიერ პრეზენტაციით შეიძლება მისაღები ლამაზი ძალიან დიდი და კომფორტული საოცარი საღამოა მე პირველად აღმოვაჩინე ჰოუმეიდი ეს არის არაჩვეულებრივი გარემო ძალიან ბევრი ნივთი მომეწონა პირადად ჩემი სახლისთვის და სხვათა შორის საჩუქრადაც გადავწყვიტე რამოდენიმე სახლს აუცილებლად დაამშვენებს ჩემი ახლობლების სახლს ავეჯი რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს გარდა იმისა, რომ თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ავეჯი და აქსესუარები, ასევე შეგიძლიათ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ მასპინძლობთ ერთ-ერთი ჟურნალის პრეზენტაციას. და ესეთი გარემო არის, რომ ნამდვილად მზადოთ, რომ ყველას იმასპინძლოთ და ისიამოვნოთ ჩვენთან გატარებული დროით.